კულტურის მინისტრი ნიკა რურუა კინემატოგრაფისტების წერილს პასუხობს საზოგადოებისთვის ცნობილმა და ავტორიტეტულმა რეჟისორებმა და მსახიობებმა სამინისტროს აღმაშენებლის გამზირზე მდებარე კინოსტუდიის გასხვისებასთან დაკავშირებით მიმართეს და პროცესის შეჩერება მოითხოვეს. მინისტრი ადასტურებს, რომ ქართული კინემატოგრაფიის სფეროში რეორგანიზაცია იგეგმება, თუმცა სხვა დეტალებზე არ საუბრობს. ლაპარაკი ეხება ქართული ფილმის თავიდან ეკიპირებას. კულტურის სამინისტრომ კინემატოგრაფისტების წერილზე პირველი კომენტარი გააკეთა. მინისტრის განცხადებით, 20 წლის განმავლობაში საქართველოში ფილმის გადაღების საშუალება არ არსებობდა, ხოლო დაგეგმილი რეორგანიზაციის შედეგად გადაღების დაწყება და დასრულება ერთი ვრცეში იქნება შესაძლებელი. გაიძარცვა, ნაწილი გაიყიდა, ნაწილი მიითვისეს, ნაწილი მოიპარეს. სწორედ სამწუხაროდ იმ ადამიანებმა, ვისაც ეს ებარათ ამ წლებში, ხდება ამის რეორგანიზაციაზე ფიქრი ფუნქციის აღდგენაზე, რომ აქ ქართული ფილმი გაკეთდეს თავიდან და ბოლომდე. დღეს საშუალება აქვს საქართველოში თელ კინემატოგრაფისტებს მხოლოდ ჩვანაწილი, ანუ გადაღების პროცესს ჩაატარონ. პოსტპროდუქცია აქ წარმოუდგენელია და სწორედ ამ პირობების შექმნას ვცდილობ ჩვენ ქართული ფილმის ბაზაზე. ცოტა ხნის წინ გავრცელებული ღია წერილით საზოგადოებისთვის ცნობილი 20-მდე ადამიანი მთავრობას მოუწოდებს შეაჩეროს კინოსტუდიის გასხვისების პროცესი. აღმაშენებლის გამზირზე მდებარე მთელი ტერიტორია გადაეცემა სახელმწიფოს, რომელიც ჩვენი ვარაუდით მის გასხვისებას კერძო მესაკუთრეზე გეგმავს, რომლის მიზანი ცხადია მხოლოდ კომერციული მოგება იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქართული კულტურისთვის დაიკარგება უმნიშვნელოვანესი კერა. წერილის ერთ-ერთი ხელმომწერი მერაბ კოკოჩაშვილი ამბობს, რომ კინემატოგრაფისტების შეშფოთება გასხვისების პროცესის გაუმჭვირვალობამ გამოიწვია, რაც ჯერ კიდევ პრობლემად რჩება. საქართველოში ყველანი ერთდროულად სწავლობდნენ თავისუფლების და დემოკრატიის პირობებში, თუნდაც კაპიტალიზმის პირობებში, როგორ უნდა გეარსება. ამას მოყვა ის ამბავი, რომ დაინგრა ეს სისტემა. თუ კი ეს გაიყიდება, ეს ძველი ბაზა და გადავა ეს ქართულ ფილმში, იგივე მოხდება, არაფერი არ წავაწია. ამისთვის საჭირო არის მართლა თუ რეორგანიზაციაზე ელაბარაკი, ძალიან სერიოზული სტრატეგიული გააცხადლებების მიღება. აი ამის მომხრე ვარ ჩვენ და ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ ამაზე. გავერკვე თამაში და მერე მოვნახოთ სწორი გზა. კულტურის სამინისტროში აცხადებენ, რომ კინოსტუდიის საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დაგეგმილი რეორგანიზაციის დეტალები უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი.